დღის შეხსენება თქვენთვის. ვიდეო ვერ დავიწყე, ვერ ჩავრთე. რა არის თქვენი დღის შეხსენება, აბა? ამოვიღოთ სამი აფირმაცია. მე სიყვარულით სავსე ვარ, უპირობოდ მიყვარს საკუთარი თავი და ადამიანები ჩემს ირგვლივ. რაც იმას ნიშნავს, რომ გაკლია თვითშეფასება და გაკლია შენი თავის სიყვარული, რადგან ეს აფირმაცია დღის წესრიგშია შენს გარშემო. მე თავს სტაბილურად, უსაფრთხოდ და მყარად ვგრძნობ ამ მატერიალურ სამყაროში. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ცოტა არასტაბილურად გრძნობ თავს, ეს ყველაფერი დასაბალანსებელია შენს თავს. და მესამე, მე შეყვარებული ვარ ცხოვრებაზე, ყოველი წამი მაბედნიერებს და მავსებს პოზიტიური ენერგიებით, რაც იმას ნიშნავს, რომ პოზიტიური ენერგიები გაკლია ცხოვრებაში. და დღის შეხსენება თქვენთვის არის, რომ უბრალოდ შეიყვარეთ საკუთარი თავი, ეძიეთ საკუთარი ემოციებით, საკუთარ თავს და დაინახავთ იმას, რაც დიდი ხანია გინდოდათ, რომ დაგენახეთ თქვენ ცხოვრებაში უმნიშვნელოვანესი ასპექტების შემოსვლას. საკუთარი თავის სიყვარულიდან, საკუთარ შემოქმედებითობამდე გაგრძელებამდე ყველა დეტალს გაითავისებს თქვენი ენერგიები. მადლობა ყურადღებისთვის.